თუ ხართ მიკრობიზნესის სტატუსის მქონე ფიზიკური პირი და გსურთ სწორად წარადგინოთ საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაცია, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვისაა. მიკრობიზნესის სტატუსის მქონე ფიზიკური პირი ვალდებულია საანგარიშო წლის მომდევნო წლის 1 აპრილამდე შემოსავლების სამსახურში წარადგინოს საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაცია. განვიხილოთ მაგალითი. დაუშვოთ ახორციელებთ ფოტო გადაღების მომსახურებას და მიკრობიზნესის სტატუსი მოგენიჭათ საანგარიშო წლის წინა წლებში. აღნიშნულ შემთხვევაში საანგარიშო წლის 1 იანვრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით საანგარიშო პერიოდში მიღებული შემოსავალი უნდა ასახოთ ამ საანგარიშო პერიოდის საშემოსავლო გადასახადის წლიურ დეკლარაციაში. აღნიშნული საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაცია შემოსავლების სამსახურში უნდა წარადგინოთ ყოველი წლის 1 აპრილამდე. განვიხილოთ მეორე მაგალითი. დაუშვოთ მიკრობიზნესის სტატუსი მოგენიჭათ საანგარიშო წლის განმავლობაში, მაგალითად 20 ოქტომბერს. ამ შემთხვევაში მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭებამდე პერიოდში მიღებული შემოსავალი ექვემდებარება დაბეგვრას იმ რეჟიმით ან და წესით, რომლითაც იბეგრებოდა სტატუსის მინიჭებამდე. ხოლო მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭების თარიღიდან მიღებული შემოსავალი ექვემდებარება დაბეგვრას მიკრობიზნესისათვის დადგენილი წესით. საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაცია შემოსავლების სამსახურში უნდა წარადგინოთ საანგარიშო წლის მომდევნო წლის 1 აპრილამდე. გაითვალისწინეთ, რომ ზემოთ განხილულ შემთხვევაში მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭების შემდგომ, თუ იმავე წელს მოგენიჭათ ასევე მცირე ბიზნესის სტატუსი, სტატუსის შეცვლამდე პერიოდზე დაბეგვრის წესი გავრცელდება ამ მაგალითის შესაბამისად. ხოლო თუ საანგარიშო პერიოდი დაიწყეთ როგორც მიკრობიზნესის სტატუსის მქონე ფიზიკურმა პირმა და ამასთან საანგარიშო წელსვე მოგენიჭათ მცირე ბიზნესის სტატუსი, სტატუსის შეცვლამდე პერიოდში მიღებული შემოსავლის შესახებ ინფორმაციას ასახავთ საშემოსავლო გადასახადის წლიურ დეკლარაციაში. აღნიშნული საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაცია შემოსავლების სამსახურში უნდა წარადგინოთ საანგარიშო წლის მომდევნო წლის 1 აპრილამდე. ამასთან ეს შემოსავალი ექვემდებარება დაბეგვრას მიკრობიზნესისთვის დადგენილი წესის შესაბამისად. საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაციის შევსებას შეძლებთ თქვენი ელექტრონული გვერდიდან. ელექტრონულ გვერდზე შესასვლელად ეწვიეთ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდს. დააწექით ღილაკს სისტემაში შესვლა. შეიყვანეთ მომხმარებელი პაროლი და დააწექით ღილაკს ავტორიზაცია. ელექტრონულ გვერდზე შესვლის შემდეგ შეგიძლიათ სწრაფი ძებნის საშუალებით გახსნათ აპლიკაცია დეკლარაციები. ჩამოსაშლელ მენიუში აირჩიეთ ყოველწლიური. აირჩიეთ საშემოსავლო გადასახადი. გადაამოწმეთ პერიოდი და გახსენით ახალი დეკლარაცია. დეკლარაციის შევსება დაიწყეთ დეკლარაციის მეორე გვერდზე, დანართ A-ში, მიკრობიზნესის სტატუსის მონიშნით. მეორე უჯრაში მიუთითეთ მიღებული შემოსავალი, მაგალითად ფოტო გადაღების მომსახურებიდან მიღებული შემოსავალი. დავუშვათ 20,000 ლარი. მერვე გრაფის პირველ სვეტში მიუთითეთ ადგილობრივი თვითმართველი ერთეულის დასახელება, მაგალითად თვითმართველი ქალაქი თბილისი. მერვე გრაფის მეორე სვეტში ჩაწერეთ 0 და დააწექით დამატების ღილაკს. ასევე დანართი A-ს მეორე უჯრაში დაფიქსირებული თანხა. მოცემულ შემთხვევაში 20,000 ლარი ასახეთ დეკლარაციის პირველ გვერდზე, მესამე ნაწილის მე-15 უჯრაში. შევსების ბოლო ეტაპზე დეკლარაციის ზედა მარჯვენა კუთხეში დააწექით ღილაკს შედეგი. შემდეგ დააწექით ღილაკს გადაგზავნა. თუ დარწმუნებული ხართ, რომ დეკლარაციაში სრულად გაქვთ შეტანილი ინფორმაცია, დეკლარაციის გადასაგზავნად დაეთანხმეთ გამოსულ შეტყობინებას. გაითვალისწინეთ, რომ არსებობს საქმიანობის სახეები, რომლებზეც არ ვრცელდება მიკრობიზნესისთვის დადგენილი ერთობლივი შემოსავლის 30,000 ლარიანი ზღვარი. თუ თქვენ დამოუკიდებლად ახორციელებთ ეკონომიკურ საქმიანობას, არ იყენებთ დაქირავებულ პირთა შრომას და თავადვე უზრუნველყოფთ საქონლის ან და მომსახურების წარმოებას და საცალო წესით მიწოდებას საბოლოო მომხმარებლამდე. ასეთი საქმიანობის სახეებს განეკუთვნება, მაგალითად, საათებისა და საიუველირო ნაწარმის რემონტი, ფეხსაცმლისა და ტყავის ნაწარმის რემონტი, საყოფაცხოვრებო ელექტრონული ნაწარმის რემონტი, ტანსაცმლის გადაკეთება და რემონტი, საყოფაცხოვრებო საქონლისა და პირადი მოხმარების საგნების რემონტი და სხვა. განვიხილოთ მაგალითი. დაუშვათ მიკრობიზნესის სტატუსის საქმიანობის ფარგლებში ფოტო გადაღებასთან ერთად ასევე ახორციელებთ საათების რემონტს. ამასთან ფოტო გადაღებიდან მიღებული შემოსავალი შეადგენს 20,000 ლარს, ხოლო საათების რემონტიდან მიღებული შემოსავალი 35,000 ლარს. ამ შემოსავლების ჯამი 55,000 ლარი უნდა ასახოთ დეკლარაციის მეორე გვერდზე, დანართი A-ს მეორე უჯრაში.
ამასთან საათების შეკეთებიდან მიღებული შემოსავალი მოცემულ შემთხვევაში 35000 ლარი უნდა ასახოთ მეოთხე უჯრაში, სადაც ფიქსირდება მიკრობიზნესის სტატუსის საქმიანობის ფარგლებში მიღებული ისეთი სახის შემოსავლები, რომლებზედაც არ ვრცელდება მიკრობიზნესის სტატუსისათვის დადგენილი ბრუნვის 30000 ლარიანი ზღვარი. ადანართის შევსების შემდეგ მეორე უჯრაში დაფიქსირებული თანხა 55000 ლარი უნდა ასახოთ ასევე დეკლარაციის პირველ გვერდზე. მესამე ნაწილის მე-15 უჯრაში. დეკლარაციის დანარჩენი უჯრები შეავსეთ და დეკლარაცია გადააგზავნეთ პირველი მაგალითის მსგავსად. გაითვალისწინეთ, რომ თუ თქვენ საანგარიშო წლის განმავლობაში, გარდა მიკრობიზნესის სტატუსით დასაბეგრი საქმიანობისა, მიიღეთ ისეთი ტიპის შემოსავალი, რომელზედაც ვრცელდება საშემოსავლო გადასახადით დაბეგვრის საერთო წესი, ეს შემოსავალიც უნდა დააფიქსიროთ იმავე საანგარიშო პერიოდის საშემოსავლო გადასახადის წლიური დეკლარაციის მესამე ნაწილში, ან და ამ ტიპის შემოსავლებისთვის განკუთვნილ ბ და გ დანართებში. შემოსავლების სამსახური გისურვებთ წარმატებას.